ღამის რეიდები შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა დაახლოებით 10 საათისთვის დაიწყეს იმ დროს, როდესაც საპროტესტო აქციიდან მოქალაქეები სახლში ბრუნდებოდნენ. ძირითადი ლოკაციები, სადაც ჩხრეკა მიმდინარეობდა, იყო თავისუფლების მეტროს მიმდებარე ტერიტორია და საკანონმდებლო ორგანოს ახლო პერიმეტრი. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა გუშინ ღამით რუსთაველის გამზირზე არაერთი პირბადე დალუქეს ეს საპოლიციო ჩხრეკა. ახალი კანონის შესაბამისად დაიწყეს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა, ასევე ღამის რეიდების ერთ-ერთი მსხვერპლი შეიძლება ასე ითქვას არის დევნილი აზად ჩილაჩავა, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა პირბადე ჩამოართვეს და დალუქეს. დევნის გზავნილები გუშინ რუსთაველის გამზირიდან იყო ის, რომ რუსეთი არის ოკუპანტი და ოკუპაციის წინააღმდეგ ის ბრძოლას უწყვეტად გააგრძელებს. რაც შეეხება სხვა ადამიანებს, რომლებიც გაჩხრიკეს, ყველას ჩხრეკის ოქმი შეუდგინეს და სწორედ ამის შემდეგ მოახერხეს ამ ადამიანებმა, რომ თავისუფლების მეტროს მიმდებარე ტერიტორია და რუსთაველის გამზირი დაეტოვებინათ. მე ხვალას როდაა მიჭირო მაინც რუსეთი ოკუპანტია. ესენი ვერ არიან მხიზელი ეს პოლიციელები როგორ ვერ მოდიან აზრზე, რომ მიგვაქანებენ რუსეთისკენ. გამოფხიზლდით ახალგაზრდებო, გამოფხიზლდით მოხუცებო, ხნიერებო, ასაკიანებო, ყველას ვთხოვ დამდგეთ, დავიცვათ ერთმანეთი, დასაჭერით ჩვენ არავინ ყავს. მე თუ დამიჭერენ, მე იმის არ მაქვს შიში, მე ბევრი რაიმე მაქვს გადავლილი ჩემ თავზე. მე ხვალას წაბადა დამშიდები მოვიხდი ჩემს იმათი სირცხვილი. ოფში ჩამიწერეს რომ მოდიოდი მანიფესტაციიდან და მეკეთა პირბადე. ანუ სახესმალავდით ამას გედავებათ შინაგან საქმეთა კი კანონუარი ეგ ოქმი, იმიტომ რომ არაფერი შეეხება ამ პირბადეს მანიფესტაციასთან არ ქონია, მანიფესტაციაზე საერთოდ არ ქონია ეს პირბადე გამოყენებული, ჯიბიდან არ მომიღია და რაღაც, მაგიტომაც არ მოუწერა ოქმზე ხელი, რომ სიმართლე არ წერია მაგ ოქმში რა. რა გითხრეს, რატომ გაჩერებდნენ? რო იდენტიფიცირება მოახდინათ. საპროტესტო აქციიდან მობრძანდებოდით, ხო? კი. დათვალიერება იყო საფუძველი, რის გამოც შეგაყავნათ პოლიცია. ხო, ანუ გადამოწმება და პირბადეს ეძებდნენ. უკვე 2 დღეა, რაც ახალი კანონის შესაბამისად შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები ჩხრეკას ატარებენ და ჩხრეკენ იმ მოქალაქეებს, რომლებიც საპროტესტო აქციიდან ბრუნდებიან, შეადგინეს 10-ობით ოქმი გასულ ღამეს. რაც შეეხება დაკავებულების რაოდენობას, 14 პირი დააკავა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. ეს ოფიციალურად გაავრცელეს, ამის შემდეგ თქვეს, რომ 13 ადამიანსაც დააკავებენ. საინტერესოა, როგორ განვითარდება მოვლენები, არაერთი ოქმი არის გამოწერილი და ახლა ველოდებით რას მოიმოქმედებს შინაგან საქმეთა სამინისტრო, თუმცა აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ყველა ეს ოქმი არის უკანონო.